საქართველოს ბანკზე თავდამსხმელისთვის აღკვეთის ღონისძიების შეფარდებაზე ქუთაისის საქალაქო სასამართლო სავარაუდოდ დღეს იმსჯელებს. დაკავებულის უფლებადამცველები ამტკიცებენ, რომ ტერორიზმში ბრალდებულს ბანკის შენობა იმიტირებული ასაფეთქებელი მოწყობილობებით ჰქონდა დანაღმული და ის რეალურად საშიში არ იყო. ადვოკატების თქმით, მათ შესაძლოა ფსიქიატრიული ექსპერტიზის დანიშნა მოითხოვონ. ამასთან ისინი აცხადებენ, რომ დაინტერესდნენ არც თუ არა სამედიცინო ექსპერტიზა დანიშნული დაკავებულის დაზიანებების შესახებ, რომელიც მან აყვანისას მიიღო. ამჟამად ნარსია ქუთაისის დროებითი მოთავსების იზოლატორში იმყოფება და მას 5 ადვოკატი იცავს. ხდება ალბათ ბრალის წარდგენა დღეს და დარწმუნებული ვარ, აღკვეთ ღონისძიებაც დღეს განიხილება. რა შეხება აღკვეთ ღონისძიების დაყენების საკითხს თუ რა სახის აღკვეთ ღონისძიებას შევთავაზებთ ჩვენ სასამართლოს, ალბათ ამასაც დაკავებული პირის ინიციატივით და მასთან შეთანხმებით გავაკეთებ. ეხლა ჩემთან იქნება განმარტებული თუ რა სახის აღკვეთ ღონისძიებებს შეიძლება იქნას დაყენებული, ალბათ რომელსაც აირჩევს თვითონ დასაცავი პირი, აი ამაზე ჩამოვყალიბდებით. ჩემთვის მნიშვნელოვანია არის თუ არა ჯანმრთელობის სამედიცინო ექსპერტიზის და სამედიცინო ექსპერტიზა დანიშნული მისი დაზიანებასთან დაკავშირებით და გასარკვევია იყო თუ არა აუცილებელი მას მიყენებოდა ის დაზიანებები, რომელიც მის ფიზიკურად აღიქმება. არ გამორიცხავს დაცვის მხარე ფსიქიატრიული ექსპერტიზის დანიშნვას, რომ სრულად გაირკვეს მისი ფსიქიატრიული ფსიქოლოგიური მდგომარეობა.